მოგესალმები ლევან, ძალიან მიხარია ასე რომ ხედავ. ყველაფერი კარგად იქნება, ვიცის, დარწმუნებული ვარ და ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, რომ შენ გელაპარაკები ახლა და ძალიან მიხარია, რომ მომიწვიეს სალაპარაკო, ძალიან. ახლა მეგონია, ბერეკეთ კალბადონო კეთე, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით და მე ძალიან მიხარია თქვენთან საუბარი. მიხარია თქვენი ნახვა. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან ჩქარა ბოდბეში ერთად აღნიშნავთ აღთქმას. მერტ მაგისმენოთ და ძალიან მენატრება საქართველოს და მათ შორის ბოდბეს, რა თქმა უნდა. ხო. ეხლა მინდოდა ერთის შეკითხვა დამესვა. მიუხედავად იმისა, რომ ასე турბულენტურია გარშემო ყველაფერი და რა თქმა უნდა, ერთი წუთი არ მეპარება ეჭვირო თელი ეს კონფლიქტი უკრაინაში, მანამდე დონეცკში, სადაც იხოცებოდა ხალხი ამდენი წელი და აი ახლა ასეთ იწვის, ესე იგი, ამხელა ქვეყანა. აი შენ, შენი აზრი მაინტერესებს ლევან, აი რა საჭირო იყო, რისი დამკვიდრება იყო საჭირო, აი ესეთი საშინელი, ესეთი ავის ზრახვა, რომ ეს ამხელა ქვეყანა ასეთ უბედურებაში ჩაეგდოთ. მე მაინც გქონია, რომ ყველაფერი ამერიკიდან მოდის და რაღაცა დასავლეთის ესეთ შეკვეთაა და აი ამისთვის 21 საუკუნის 20-იან წლებში ასე როგორ შეიძლებოდა რომ გაეწირათ ეს ამხელა ქვეყანა? უდიდესი ტრაგედია და დავიღალეთ ამის გამეორებით ყველანი, მაგრამ იმისთვის რომ გავერკვიოთ ამ ტრაგედიის ფუნდამენტალურ მიზეზებზე, ალბათ ჯერ ერთი ცოტა ნოლიდან არ უნდა ვიწყებდეთ და უნდა გვესმოდეს, რომ ეს მუდმივად მიმდინარე კონფლიქტია ერთი ცივილიზაციის შიგნით, რომელსაც აღმოსავლურ სლავური ცივილიზაცია ჰქვია და მაგ ტერიტორიაზე გადის ერთ-ერთი საზღვართაგანი დასავლურ და აღმოსავლურ ქრისტიანობას შორის. და მრავალი საუკუნეა ეს ბრძოლა არ ჩერდება და არც არასდროს არ გაჩერდება. ჩვენ უბრალოდ ვაკვირდებით მის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ისტორიულ ეპიზოდს. დიახ, ამის გააზრების გარეშე და ვთქვათ, ამის დანახვის გარეშე, თუ რაოდენ დიდი ინტენსიობით სხვადასხვა სახელმწიფო ფორმაციების ცვალებადობით სწორედ მაგ ტერიტორიაზე გადიოდა ეს საომარი მოქმედებები, დაპირისპირების და შეხების ზღვარი დასავლურ ქრისტიანობასა და აღმოსავლურ ქრისტიანობას შორის. არა მარტო მან ბალკანეთის ნახევარკუნძულზე თქვათ და სხვა ზონებშიც, მაგრამ განსაკუთრებით კი მან. ჩვენ ვერ გავერკვევით იმაში, თუ რა ხდება ახლა მან. ეს არის ერთი თქვათ ფუნდამენტთაგანი ამ მიმდინარე კონფლიქტისა. მეორე პირდაპირ წერია ანგლოსაქსონური გეოპოლიტიკური სკოლის დამფუძნებლების მთავარ წიგნებში, მაგალითად სერ ჰელფორდ მაკინდერი, როდესაც იგი აღწერს ზღვისა და ხმელეთის ცივილიზაციების დაპირისპირებას, ის ამბობს, რომ ვინც აკონტროლებს მიწის გულს, ანუ hardlands, ის აკონტროლებს მთელს დედამიწას და ის ამბობს, რომ აი ამ ბრძოლის ძირითადი ობიექტი არის ევრაზია და მისი მიმდევრები, ცნობილი ჟურნალისტი, რომელიც მერე გეოპოლიტიკოსად გადაიქცა, სპაიკმანი, ზოგი სპიკმანს ეძახის, ამბობს, რომ აი ამ მაკინდერის ფორმულას ცოტა გარდაქმნის და ამბობს, რომ ის, ვინც აკონტროლებს ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპას, ის აკონტროლებს მიწის შუაგულს და შესაბამისად ის აკონტროლებს დედამიწას. ამიტომ ჩვენ ეს არც არის საიდუმლო ამ სახელმძღვანელოების მიხედვით გეოპოლიტიკას ასწავლიან ჰარვარდშიც, იელშიც და ჩიკაგოს უნივერსიტეტშიც და ზბიგნევ ბჟეჟინსკის ცენტრალურ ნაწარმოებში დიდი საჭადრაკო დაფა პირდაპირ არის აღწერილი ეს ყველაფერი. ამიტომ ეს გარდაუვალი იყო სამწუხაროდ. ეხა მაინდამაინ დღეს რატო დაიწყო და ხვალ რატო არ დაიწყო და გუშინ რატო არ დაიწყო, ამაზე სხვადასხვა ვერსიები არსებობს და
ჩვენ შეგვიძლია ვიმარჩიელოთ, მაგრამ ფაქტია, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის მერე დაიკაპიცეს ხელები გამარჯვებული ბანაკის წარმომადგენლებმა და შეუსვენებლად შეუდგნენ მისი ნარჩენების დაშლასაც. ანუ მოსკოვში ამერიკელი გლობალისტ ინსტრუქტორების და მრჩეველების ზეობის ხანაში გაღვივდა ყველა სეპარატისტული კონფლიქტი ყოფილ საბჭოთა კავშირში. და ახლა დაიწყო რაღაც საპირისპირო ფაზა, საპირისპირო პროცესი, როცა თქვათ რუსეთის დაშლა შეჩერდა 90-იანების ბოლოს, ნულოვანებში საპირისპირო ვექტორით წამოვიდა და ახლა კონტრრეაქციასთან გვაქვს საქმე. აქ შეუძლებელია რაღაც მორალურ და ემოციურ ტონებში საუბარი, თუ გვინდა მართლა გავერკვეთ რა ხდება, უნდა ჩავიხედოთ გეოპოლიტიკის ცენტრალურ სახელმძღვანელოებში და გავყვეთ მათ. დიახ. მე ამას წინათ გუშინ წინ გადავხედე მეტლოკის წიგნს და პრაქტიკულად ეს იყო ბოლო ძალიან ჭკვიანი და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ელჩი, რომელმაც თითქმის იწინასწარმეტყველა ის, რაც მოხდებოდა და ჩვენთან იყო სტუმრად მაშინ 90-იან წლებში და მე მოსკოვში შევხვდი და აი თითქოს წინასწარმეტყრა ყველაფერი, რაც მოხდებოდა, მაგრამ აი ჩვენ რა უნდა ვქნათ ახლა, ლევან, აი როგორ მიგაჩნია საქართველო როგორ უნდა მოიქცეს? ჩვენ უნდა მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ არ ჩაგვითრიოს ამ ქარბორბალამ, იმიტომ რომ ძლებში დაგვამტრევს ეგ ქარბორბალა. ანუ ხარეების არჩევა, ერთხარეს დადგომა და მეორეს მოკლა, ჯერ ერთი ეს ერთიერია პრაქტიკულად, ერთი ეთნოსია და ადრე თუ გვიან შერიგდება და არავინ მადლიერებით არ გაიხსენებს, როგორ ხოცავდით ჩვენ ერთის ხარეს მეორეს. განსაგებია, რომ არსებობს ორი მორალისტური პოზიცია, დაუშვათ ევრაზიული, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ თავს ვიცავთ და გვიხოცავდით ხალხს დონბასში და ასე შემდეგ, და დასავლურ ატლანტისტური, რომელიც ამბობს, რომ პუტინი არის და რუსეთი არის ჯოჯოხეთი და ბოროტების იმპერია. ეს ორივე იმპერია ერთმანეთს ეძახის ბოროტების იმპერიას. და ჩვენ რა ვქნათ, როგორც ინტერცივილიზაცია უძველესმა პატარამ და ამ გიგანტებს შორის მოქცეულმა. აი თუ გვინდა რომ დავიღუპოთ, უნდა ერთ-ერთი მხარე დავიჭიროთ, იმიტომ რომ ამას არავინ ჩვენ არ დაგვივიწყებს რა და აუცილებლად ადრე თუ გვიან ძმარად გვადენენ და ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად ჩემრიგებლური პოზიცია დავიჭიროთ და ყველას, ვისაც უჭირს დახმარების ხელი, გაუწოდოთ დამოუკიდებლად მათი ეროვნებისა, მოქალაქეობისა, რელიგიური წარმომავლობისა და ასე შემდეგ. საქართველო უნდა იყოს ადგილი, აი როგორც როცა მიშა ხალხს არ ბევდა ინსტინქტურად ხალხი ტაძარში გარბოდა, საქართველო უნდა იყოს ადგილი, სადაც გაჭირვებული ხალხი ინსტინქტურად გამორბის, როგორც ჰუმანურობის აკვანში, რომ მან კეთილი ხალხი ცხოვრობს და ისინი მე დამეხმარებიან. ეს უნდა იყოს ჩვენი ფუნქცია. ეს ჩვენი ომი არ არის რა და ჩვენი ომები ვიომოთ და შევაკლათ თავი კი ბატონო, არც მეომრობას უარყოფთ ჩვენ და არც ვაშკაცობას. უბრალოდ მე ძალიან მაწუხებს და ძალიან მაშფოთებს, აი ზოგიერთი ეს მე ვიცი რომელი პარტიიდან და რა მენტალიტეტიდან მოდის, მაგრამ როდესაც ახლა აი ეს გაჭირვებული ხალხი საქართველოსაც მოაწყდა იმისთვის, რომ გადაირჩინოს თავი, აი მათ მიმართ აგრესია მიმაჩნია სრულად მიუღებლად, სრულად მიუღებლად და აი ამას უნდა მოერიოს საზოგადოება. ნუ ეგა ჩვენთვის არაბუნებრივია და მე არაერთხელ მითქვამს, რომ მოდერნის სამივე პოლიტიკური თეორია ტყუპისცალია ერთმანეთის, ლიბერალიზმი ფაშიზმის, ფაშიზმი კომუნიზმის და მაგაშიც ჩანს, ვინ არის აგრესორი გაჭირვებული ადამიანის მიმართ, ვინც ჩვენთან ჩამოვიდა. ლიბერალი ხო, რომელიც არის ანტიტრადიციული ესეთი
ცინიკური ყაიდის დაზომბილი რაღაც დოქტრინებით, რომელიც მას ჭეშმარიტებად მიაჩნია და ვერ ხედავს, რომ ადამიანი შეშინებული გამოექცა ომს, შენთან ჩამოვიდა და ნაცვლად იმისა, რომ შენ რაღაცა, ანუ ქე მაინც ჩუმად ჩაუვარო გვერდში, თუ დახმარების ხელი მაინც არ გაუწოდო, შენ აქ ველური ვითხდები და ქვებს ესური. ხა ერთი რაღაც ამას შეიძლება არ ეხება, მაგრამ ამას ეხება, რა თქმა უნდა. მე გუშინ ვფიქრობდი, რომ რაგორ არავინ არ ამდენი წლის მანძილზე, აი ამ ქვეყანამ, რომელსაც რუსეთი ქვია და ამდენ ათასეულ კილომეტრზეა გაჭიმული, არავინ არ მიხვდა ერთ რამეს, რომ იმათ სანამ, ესე იგი მუმია უდევთ მავზოლეუმში, მე სულ მგონია, ხა შეიძლება რაღაცა არაფერ შუაში არ იყოს, მაგრამ სანამ იმას მიწა არ დაფარავს, მაგენ ვერ დაწყნარდებიან, ეს ქვეყანა ვერ დაწყნარდება. ეს არის ატავიზმი ისეთი, რომელიც არაფერში აღარ წერია 21 საუკუნეში. აი როგორც იმას დაფარავს მიწა, ეგენი დაწყნარდებიან. აი რატომღაც ასე მგონია და აი ეს საკრალური რაღაცა ვიღაცა უნდა მიაწოდოს, ეს იქნება პირველი პირი თუ მეორე პირი თუ ვიღაცა, იმიტომ რომ ესენი ყველანი მაინც ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, იმათ ყავთ რაღაც ძალიან დიდი წმინდანები, იგივე სერაფიმე საროველი, რომელიც ამბობდა, რომ საქართველოს თუ შეეხებით, რუსეთი დაიღუპებაო და მე ამის იმჯერა, ისე როგორც დედა მატრონას საფლავზე რო დავდივარ, ვიცი რომ აი რაღაცა იქედან, აი რაღაცა ესეთი დადებითი ის მომაქვს ყოველთვის და ჩვენ თუ ამას რაღაცნაირად არ მოვერიე და ამ ლიბერალიზმს არ დაუპირისპირდით და ძალიან გაგვიჭირდება ძალიან, იმიტომ რომ ეხლა არიან რაღაცა, მიუხედავთ იმისა, რომ თითქმის დამარცხებული არიან აქ და ძალიან პატარა, ესე იგი ამ 20-მა წელმა აი სრული განუკითხაობა არის, მე ასე მგონია, გაუნათლებლობის, ლევან, აი ყველაზე დიდი პრობლემად, ყველაზე დიდ პრობლემად მიმაჩნია ტოტალური გაუნათლებლობა. ტოტალური, არავინ რო ციგნს არ კითხულობს, არავინ ისტორიული ექსკურსი არ იცის, სკოლებში არის კატასტროფული მდგომარეობა. ესე იგი, მასწავლებლებს რეაქციაც არ აქვთ იმაზე, რომ გაკვეთილებს ვეღარ ატარებენ და არ ატარებენ. პრაქტიკულად სკოლამ უარი თქვა თავის მოწაფეებზე. ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩემთვის და ამიტომ ახლა ჩემნაირი და რაღაც ჩემი მეგობრებისნაირი ოჯახი, სადაც მაინც ვცდილობთ, რომ ჩვენ შვილიშვილებს და შვილებს რაღაცა მივაწოდოთ, აი ტოტალური გაუნათლებლობა, ეს არის მე მგონი ძალიან დიდი ტრაგედია დღეს საქართველოში. კი, ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ ვართ და ძალიან დიდი ვარდნა განვიცადეთ. საერთოდ სოფლიოში მიდის ეს პროცესი, მიდიოდა ლიბერალიზმის პირობებში, კლასიკური განათლების სისტემები ყველგან მიზანმიმართულად ნადგურდებოდა და ნუ ჩვენ როგორც ჭაობიან პერიფერიას, მაგ მეტროპოლიისა, სხვა რა ბედი უნდა შეგხვედროდა, მაგრამ განახლება ამისი ყველაფრის პრინციპში შესაძლებელი არის, თუ ეპოქა შეიცვალა. ეხლა ჩვენ ვიცხოვრეთ პრაქტიკულად, მე და თქვენ მოვასწარით ამა თუ იმ პროპორციებში ორი ცხოვრების ჩამთავრება. ერთი იყო ორპოლუსიან სისტემაში, როდესაც ჩვენ საბჭოთა პოლუსის შიგნით ცხოვრობდით და მეორე იყო ერთპოლუსიან სისტემაში, როდესაც ჩვენ ცხოვრობდით გამარჯვებული პოლუსის ვასალიტეტში. და ეხლა აი ამ მოვლენებით დაიწყო მესამე ეპოქა. მე ამ ომს თავისი გეოპოლიტიკური და იდეოლოგიური მნიშვნელობით ვადარებ საბჭოთა კავშირის დანგრევის პერიოდს. ანუ ის ცხოვრება, რომლითაც ჩვენ ცხოვრობდით მანამდე, თქვათ პანდემიამდე, თუნდაც პანდემიის შიგნით, ის უკვე აღარაზრდოს აღარ იქნება. ის დამთავრდა და ეხლა ჩვენ შევედით, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ შევედით მესამე ეპოქაში, რომელსაც გეოპოლიტიკოსების უმეტესობა მთელ მსოფლიოში დამოუკიდებლად იმისაგან, ისინი წარმოადგენენ ანგლოსაქსონურ, გერმანულ, ფრანგულ თუ ევრაზიულ გეოპოლიტიკურ სკოლებს, ყველა თითქმის ეძახის ერთი და იგივე ტერმინს. ეს არის მრავალპოლუსიანი სამყარო, multipolar world. და
აი ამ მრავალ პოლუსიანობაში ყველა თანხდება. ფრენსის ფუკუიამაც კი, რომელიც ლიბერალური ყაიდის ისტორიკოსი და გეოპოლიტიკოსია და დასწერა წიგნი, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, ისტორიის დასასრული, End of History, და თქვა, რომ აი მორჩაო რა, აწი სულ ყველგან ყოველთვის ლიბერალური რესპუბლიკების ზეობა იქნებაო. მან დაახლოებით 7 წლის წინ, 6 წლის წინ აღიარა თავისი შეცდომა. და ამ მონოპოლარულ ხანას გეოპოლიტიკაში, რომელიც დამთავრდა ჩაილური წყალი დალია, დაერქვა მომენტუმი. ანუ ჩვენ გავიარეთ ეს მომენტუმი ერთი მონოპოლიის და ერთი ყაიდის, ვთქვათ, ცივილიზაციის ქვეშ ყველას შეყრისა და დაიწყო აი ეს ახალი ძალზედ დინამიური და ძალზედ სახიფათო, მაგრამ ამავე დროს ძალზედ საინტერესო შესაძლებლობებით სავსე ხანა, რომელშიც წარმოიქმნება რამოდენიმე პოლუსი და დაცხებს ერთმანეთს. და ეს პოლუსები ახლა არ იქნება იმდენი, რამდენიც სახელმწიფოა. ანუ თუ სახელმწიფო დედამიწაზე გაეროს საერთაშორისო აღიარებით დაახლოებით 192-193-ია, და გასაგებია, რომ ეს პოლუსები იქნება სულ რამოდენიმე. და პატარა სახელმწიფოებს, რომლებსაც ვერ ექნებათ ვერც ხვედრითი წილი, ვერც თავიანთი სიდიდით, ან ეკონომიკის, ან ჯარის, ან მოსახლეობის ზომით პრეტენზია პოლუსად ყოფნაზე, მოუწევთ გააკეთონ არჩევანი, როგორ გადაირჩინონ თავი. და აქ არსებობს ორად ორი მოდელი. ერთი არის, რომ ერთ-ერთი პოლუსი შიგნით მოექცე ისევ, თავიდან ფეხებამდე. ანუ შეუვარდე მას და იყო და გადაჯგუფება ამ პოლუსებისა მოხდება ცივილიზაციური ნიშნით, გეოპოლიტიკოსთა, ვთქვათ, უმეტესობის აზრით. და ანუ მსგავსი მივა მსგავსთან, ვთქვათ, ისლამური იდეოლოგიის სახელმწიფოები და ასე შემდეგ. და ერთი მოდელი, როგორც უკვე ვთქვი, აი ესეთი პატარა გემებისთვის, ხო, მომცრო გემებისთვის, არის თავის შეფარება ან ჩაყლაფვა დიდი პოლუსის მიერ. და მეორე მოდელი არის პოლუსთა შორისი ლავირება, რაც გულისხმობს მეტხარის სუვერენიტეტისა და უფრო რეალურ სახელმწიფოებრიობას. მასეთი ფარვატერში სიარული ბევრად უფრო დიდ უნარებს მოითხოვს, თქვათ, მესაჭესგან. მესაჭეში მე უგულისხმობ არა მხოლოდ ვიღაც ერთ ისტორიულ პიროვნებას ან ლიდერს, არამედ ვთქვათ, ერის მოფიქრალ ნაწილს. ერის მოაზროვნე ნაწილი არის, ან სულიერი ცენტრი, ან ასე შემდეგ, არის აი მესაჭის როლში. და ჩვენ უნდა ავირჩიოთ, ჯერჯერობით ჩვენ სამწუხაროდ პოსტსაბჭოთა პერიოდში არჩეული გვქონდა პოლუსის შიგნით შეძრომის სტრატეგია. ანუ ჩვენ ვამბობდით, რომ ძველი პოლუსი არ ვარგოდა, აი ეს ახალი ჯობია დასავლური და ვეტენებოდით, რაც ძალი და ღონე გვქონდა. მაგრამ ეგ არ არის პრინციპში თავისუფლების ნდომა. ეგ არის. მე ასე მგონია, რომ საქართველომ აი სრულიად გეთანხმებით უნდა დაიჭიროს რაღაცა ნეიტრალიტეტი, რაღაც თავის ნიშა, და არავითარ შემთხვევაში არ უნდა აყვეს აი იმ პატარა, ეს პატარა ჯგუფია. ესენი ვერ გაიმარჯვებენ. მე რატომღაც მგონია, რომ ვერ გაიმარჯვებენ, მაგრამ ამას ჭირდება ძალიან დიდი გულისხმევა. და აი ამ ტოტალურად პრაქტიკულად ორი ტელევიზიის გარდა ისეთი ნიაღვარი მოედინება საშინელების, დეზინფორმაციის, იმის, რომ აი რაღაცნაირად თქვენისთანა, ჩვენისთანა ხალხი ამას რაღაცნაირად უნდა შეეწინააღმდეგოს. და მიუხედავად იმისა, რომ ეხლა თანამედროვე ახალგაზრდას 15 წუთზე მეტი არ შეუძლია რაღაცას უსმინოს, და ესე იგი, ეხლა რაღაცა მოსაფიქრებელია, თუნდაც აი ამ ტელევიზიებში, აი თქვენ ტელევიზიაში თუ სხვაგან, სადაც აი ძალიან პოპულარულად იქნება იმის ახსნა, რომ ჩვენი ერთადერთი გადარჩენა არის პირველ რიგში რწმენა, მეორე რიგში ნეიტრალიტეტი და არავითარ შემთხვევაში არ ჩაბმა და აი ამ საშინელებებზე არ უნდა წამოვეგოთ ჩვენ.
და მე ასე მიმაჩნია, რომ დღეს რაც გადაწყვიტა აი დღევანდელმა ხელისუფლებამ, ეს არის ძალიან ძალიან სწორი. სხვანაირად ვერ გადავრჩებით. ესენ ჩაგვითრევენ და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ როგორმე ჩაგვითრიონ, გარედანაც და შიგნიდანაც. შეიძლება მაინც მოხდეს, მაგრამ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ყველაფერი, რაც ჩვენგან დამოკიდებულია, უნდა გავაკეთოთ, რომ ავიცილოთ თავიდან საომარი მოქმედებების ჩვენს ტერიტორიაზე გადმოტანა და ღმერთს მივენდოთ და ბოლო-ბოლო მას როგორც უნდა ისე იქნება და ამ მდგომარეობაში ახლა როდესაც თქვათ მონოპოლია მეტროპოლია დავარქვათ როგორც გნებავთ აგებს და მცირდება ამერიკელებს აქვთ 132 მინიმუმ შეიძლება მეტიც სამხედრო ბაზა მთელ მსოფლიოში და ყველგან სადაც ეს სამხედრო ბაზა დგას, თქვათ რუსებს აქვს 7 ბაზა რუსეთის გარდა, თან სოფლიოში და ამერიკელებს აქვს 132 სამხედრო ბაზა, ხო? და ყველგან სადაც ეს სამხედრო ბაზა დგას, ძალთა ბალანსი და ასე თუ ისე მშვიდობა დამყარებულია ამ ბაზის იქ არსებობაზე. და ეხლა ჩვენ შევედით ხანაში, როდესაც ამერიკა უკვე ვეღარც ეკონომიკურად ვეღარც დემოგრაფიულად და ვეღარანაირად ამ ინფრასტრუქტურას ვეღარ შეინარჩუნებს და იწყება მისი შეკუმშვა და სხვების გაფართოვება და ყოველ ჯერზე როდესაც აი ამ 132-დან ერთ-ერთი ბაზა დაიხურება და გავა ამა თუ იმ ქვეყნიდან და ეს სამედიცინო ფაქტია ეს შეგვიძლია მოგწონდეს შეგვიძლია არ მოგწონდეს მაგრამ ამ პროცესის საშინელი სახე ჩვენ ნახეთ მაგალითად ქაბულის აეროპორტში ხო როდესაც ამ ბაზის მოკავშირეები პანიკაში ეკიდნენ და ცვიოდნენ აფრენილი თვითმფრინავის შასიდან. აბა. და უკრაინაც ამ თვითმფრინავის შასიდან ჩამოვარდნილი კატასტროფა. ანუ ეს ულამაზესი ქვეყანა იქნა წაქეზებული და დატენილი იარაღით და შეჯახებული თავით. რუსეთზე. ანუ, როდესაც ამერიკელები, ან დავარქვათ ანგლოსაქსონური ცენტრი, გლობალისტები, ქები გადიან ამა თუ იმ ტერიტორიიდან, რა თქმა უნდა, ისინი სამხედრო, თქვათ, სტრატეგიის შესაბამისად ცდილობენ ამომწვარი მიწა დატოვონ. ეს გაგვიკეთეს ჩვენ, თქვათ, ამა თუ იმ ფორმით 2008 წელს იგივეს აკეთებენ ახლა ეგენი უკრაინაში. და ისინი აუცილებლად ეცდებიან, რამდენადაც ჩვენ მათ მივცეთ ამის უფლებას, რომ კიდე ერთ ფიჩხაც შეგვაგდონ ამ კოცონში. მე პირადად არაფერი საწინააღმდეგო ამერიკელ ხალხის არ მაქვს, მე სწავლობდი, ძალიან მიყვარს ამერიკა და ამერიკელი ხალხი, მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არის ამერიკელი ხალხი და მისი შიდა ამერიკული პრობლემატიკა და ინტერესები და არის ეს გლობალისტური საგარეო პოლიტიკური ოკულტისტური ნაწილი, რომელიც სრულად მიუღებელი ერთნაირად, სხვა შორის ევროპელისთვისაც, ჩვენთვისაც და აზიატისთვისაც და ეხლა ჩვენ ფრანგებს კიდე საკითხავია, ვის უფრო არ უყვარს, თქვა და ამერიკელები, ხო და მაგ თვალსაზრისით, ხო და ეხლა ჩვენ ძალიან სენსიტიურ მომენტში ვართ, როცა მათი ინტერესი იქნება, რომ კიდე ერთი ნიღაბი ჩამოსხსნან ეგრეთ წოდებულ, თქვათ, ბოროტების იმპერიას და დაანახონ მისი ჭეშმარიტი სახე და კიდე ერთი შეშფოთება გამოხატონ და რა თქმა უნდა, საქართველოში არის მეხუთე კოლონა, რომელიც ამაში ჯამაგირს იღებს. მაგრამ ის მცირე არის თქვენ სწორს ბრძანებთ რაოდენობრივად და ერიკი ბევრია და ერთმა უნდა ჩააჩუმოს ეს ჯინკები, იმიტომ რომ თუ ამათ რამდენი მიკროფონიც არ უნდა გქონდეთ, რამდენი ტელევიზიაც არ უნდა გქონდეთ. იმიტომ რომ თუ ამათ შეძლეს აქ ისევ კოცონის დაგიზგიზება, ხო? ისევ ვერი დაზიანდება. ამიტომ ერთმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ამათ ასე ვთქვათ, აი ამ აჟიტირებულ და ანგაჟირებულ აგენტებს არ მისცეს საშუალება ჩვენი თავით შეჯახებისა. თქვათ აი ამ გიგანტურ ჩვენ მეზობელზე რომელიც მხოლოდ დაგვაზარლებს. ამას არაფერი კავშირი არ აქვს თქვათ მამაცობასთან, ვაჟკაცობა პირიქით. ვაჟკაცობა ხშირ შემთხვევაში არის გონიერება და სიბრძნე და სიდინჯე და არა წივილ-კივილი და მაპატიეთ შარლის ჩახდა და ის რაც ვიხილეთ, რამაც შეგვარცხინა მთელს კავკასიაში. მე მაინც გონია რომ
ჩვენ თუ არ მივაღწიეთ რაღაცა ჯგუფმა, რაღაც ადამიანების, ასე ვთქვათ, ერთობამ, რომ ამ ბავშვებს, აი ამ ახალთაობას რაღაცნაირად თვალები აუხილოთ, ეს მიმაჩნია ყველაზე დიდ პრობლემად დღეს საქართველოში. აი ყველაზე დიდ პრობლემად. პრობლემად მიმაჩნია სრული ნიჰილიზმი, როდესაც აი ჩემი შვილიშვილის თაობა, რომელიც არის 17 წლის, ამბობს, რომ არ მინდა ტელევიზორის ყურება, არაფერი არ მინდა, მე მინდა მარტო ვიჯდებ ხატო ან რაღაც გავაკეთო, არ მინდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არაფრის არ მჯერა. და აი რამოდენიმე ადამიანი უბრალოდ იკმაყოფილებს და უბრალოდ იციან რა პროცესს მიმდინარეობს და მე მგონია რომ ყველაზე მეტად ისევ და ისევ იმას უბრუნდები რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა კარდინალური ზომები მისაღები რომ აი განმანათლებლობა შემოვიტანოთ ერში თავიდან აი თუნდაც იმ რამოდენიმე ასეულმა ადამიანმა ვინც კიდე ისე ფიქრობს როგორც შენ როგორც მე როგორც სხვები იმიტომ რომ აი ისევ და ისევ მივდივარ იქ ეს ტოტალური აი რაღაცა ჩათრევა აი სრულ უვიცობაში როდესაც არაფერი არ იციან აი არაფრის მარტო ჩვენთან არ ხდება ეს უცხოეთშიც ხდება როდესაც აი ჩვეულებრივი მე რაზე გვიჟდები იცი აი როდესაც რომელიღაც არხი თქვა დადგება უნივერსიტეტის ეზოში და იწყებს გამოკითხვას ვინ იყო ილია ჭავჭავაძე არკაკი წერეთელი შოთა რუსთაველი და ჩემთვის აი მე ღამე არ მძინავს როდესაც ვისმენ ამ კატასტროფულ პასუხებს კატასტროფულ პასუხებს და ეს რა თქმა უნდა მოიტანა სრულმა ვარდნამ რომელიც ჩვენ განვიცადეთ აი ამ 20 წლის მანძილზე და მე მგონია რომ დღეს დადგა ის ამით მინდა უბრალოდ რაღაც რეზუმე გავაკეთო დადგა როდესაც ჩვენ რაღაცა უნდა ვითაოთ ჩემმა თაობამ თქვენმა თაობამ რაღაცა სრული აი განმანათლებლური რაღაცა მისია უნდა არ ვიცი დავბადოთ აღმოვაცენოთ იმიტომ რომ სხვანაირად ეს წარმოუდგენელია ჩვენ ვერ მოვერევით აი სხვანაირად აი ამ საშინელ ტელევიზიების აი ამ რაღაც წამიერ იმას რა ქვია ინფორმაციებს რომლებიც მხოლოდ ადამიანის სულის და გონების გახლეჩვისკენ და აი დამონებისკენ არის მოწოდებული მე მგონია რომ ერთის მხრივ მსგავსი პროცესები ყველა ქვეყანას იმედის უკლებლივ მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი ულამაზესი და უჭკვიანესი ახალგაზრდები აი მე როგორც ვთქვათ ბევრი ბავშვის აღმზრდელი ჩვენ სკოლაში უშუალო შეხება მაქვს ყოველწლიურად აი სანამ ავად გავხდებოდი პრაქტიკულად ყოველი ჩემი დილა იწყებოდა ბავშვების მიღებით, მათთან ურთიერთობით, მათთან ერთად საუზმით, ვარჯიშით, ლოცვით და ბავშვებს და მომავალთაობას ბუნებრივი ლტოლვა აქვს, კარგისადმი, ჯანმრთელისადმი და მათ შორის განათლებისადმიც და რა თქმა უნდა სახელმწიფომ უნდა რადიკალურად შეცვალოს თავისი კურსი მათ შორის მედია სივრცეში და უნდა გააკონტროლოს არა სიტყვის თავისუფლება არამედ ცილისწამება შუღლის გაღვივება შეურაცხყოფა ესეთი რაღაცები უნდა კანონით ისჯებოდეს და მედიაში უნდა შეიქმნას არატოქსიკური გარემო, რომელიც ახლა არის, არამედ ჯანმრთელი გარემო, რომლის შიგნითაც განათლებული და ეროვნული ორიენტაციის ტრადიციული აზროვნების ზრდილი ადამიანი გაიხარებს და არა უზრდელი ჭინკა. და განათლების სისტემაში საერთოდ აი როგორც არ არის შესაშვები ფაშისტი და კომუნისტი ზუსტად მასე ტოქსიკურია ლიბერალის შეშვებაც განათლების აი ლიბერალის შეშვება განათლების სისტემაში იგივეა რომ ტერორისტი მიუშვა იმასთან რა ქვია ნავთობის ბაზასთან ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენ რასაც დავთესთ იმას მოვიმკით ხო თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენ მივიღოთ არაცარიელი ახალგაზრდობა, რომელიც თქვათ, ეხლა ჩვენ ვერსად ვერ გავექცევით ტექნოლოგიებს, ტელეფონს, რა თქმა უნდა, კლიპურ აზროვნებას, მაგრამ
ეგენიც უნდა ჩვენს სასარგებლოდ გამოვიყენოთ. ინფორმაციაზე წვდომა უნდა მოუმართოთ ისე, რომ ბავშვს უნდოდეს ეს ყველაფერი გამოიყენოს არა თავის დაცლუნგებისთვის, არამედ თავის განვითარებისთვის. ეს სავსებით შესაძლებელია. და მეც მგონია, რომ აი სწორედ ამაში ვხედავ რაღაცნაირად, აი მისიონერული უნდა იყოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ მოვერევით ამ ტოტალურ გაუნათლებლობას, ვერა. და რა ვიცი, აბა ძალიან იმედი მაქვს, რომ მე მაინც ძალიან ჯერა იმისი, რომ რაღაცა არ გაგწირავს ღმერთი, იმიტომ რომ რაც არ უნდა უკვე ტრაფარეტული იყოს და ისა, მე მაინც გონია, რომ მაინც ვარ წილხვედრი ყოველ შემთხვევაში. როცა ბოდბეში ჩავდივარ, განსაკუთრებით აი ზუსტად ვიცი, რომ ეს ასე იქნება და ასე არის და რა ვიცი, კარგად უნდა იყოს ლევან, კარგად, ძალიან კარგად უნდა იყოს, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ბევრი საქმე გაქვს გასაკეთებელი და ეს უნდა იყოს სტიმული იმისი, რომ ძალიან ბევრი რამ უნდა გააკეთო კიდე წინ დიდი ცხოვრება გაქვს. თქვენთან ერთად გალბატონო კეთი ღმერთმა გისმინოთ და მე ძალიან მომენატრა სამშობლო და ოჯახი და ყველანი მომენატრეთ და ერთი სული მაქვს, როდის ჩამო.